ანტიბიოტიკების არჩევა გიჭირს? თევზი გეხოცება და არ იცი, რომელი პრეპარატი გამოიყენო. მაშინ ეს ვიდეო ბოლომდე ნახე. წინა ვიდეოში გაჩვენეთ, როგორ ხდება ნიმუშის სწორად აღება და ბაქტერიის გამოზრდა, რის შემდეგაც მივიღეთ სუფთა ბაქტერიული კოლონია შემდგომი კვლევისთვის. კადრში ხედავთ გაზრდილ კოლონიას. ახლა მზად ვართ ჩავატაროთ ანტიბიოტიკოგრამა, ანუ განვსაზღვროთ, რომელი ანტიბიოტიკია ეფექტური ამ კონკრეტული ბაქტერიის წინააღმდეგ. გამოზრდილი ბაქტერიიდან მივიღეთ ბაქტერიული სუსპენზია. მიღებული სუსპენზია თანაბრად გადავანაწილეთ სტერილურ საკვებ-არეზე, ისე რომ მთლიანად დაფარა პეტრის ფინჯნის ზედაპირი. საკვები არე მზად არის ანტიბიოტიკების ტესტირებისთვის. ვათავსებთ ანტიბიოტიკიან დისკებს საკვებ-არეზე. თითოეული დისკი განსხვავებულ ანტიბიოტიკს შეიცავს. ფინჯანს ვათავსებთ ინკუბატორში და ველოდებით 24-დან 72 საათამდე. მიღებული შედეგი ასე გამოიყურება. ზოგი დისკის გარშემო ჩანს გამჭვირვალე ზონა. რაც უფრო დიდია ეს ზონა, მით უფრო ეფექტურია კონკრეტული ანტიბიოტიკი მოცემული ბაქტერიის წინააღმდეგ. შეფასების შემდეგ უკვე შეგვიძლია კონკრეტული ფერმისთვის შევარჩიოთ მიზანმიმართული და ეფექტური მკურნალობა, ზედმეტი ცდების და დანაკარგების გარეშე.